მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე და დღეს მინდა Dendrobium nobile-ზე ვისაუბროთ. წარმოგიდგენთ ჩემს უმშვენიერეს ვაჟბატონს. ეს არის Dendrobium nobile და ვაჟბატონი, იმიტომ რომ ამ Dendrobiums ჰქვია აპოლონი, თეთრი უმშვენიერესი აპოლონი. ეს ორქიდეა ჩემთან დაახლოებით 10 თვეა. რაც ბინადრობს და ვიდეოები შეძენის მოტანისა და განსაკუთრებით მოვლისა და მოსვენების პერიოდის შესახებ ამ არხზე უკვე არსებობს. ზედა მარჯვენა კუთხეში გამოჩნდება ძახილის ნიშანი და თქვენ ამ ვიდეოებს ნახავთ. დღევანდელ ვიდეოს რაც შეეხება, ვეცდები რომ არ გამეორდე და გაგიზიაროთ ის გამოცდილება, რომელიც ჩემი აზრით წაადგა ამ Dendrobiums ყვავილობისათვის და რაც მთავარია, ჩემო მეგობრებო, ჯერ კიდევ ეს ორქიდეა არ ყვავის, მე ვაპირებ გაყვავების შემდეგ მორიგი ვიდეოს ჩაწერას. არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა. ქვედა მარჯვენა კუთხეში დააკვირდით რა ფერია სიტყვა subscribe, პატისაცა ან გამოწერა, თუ არის წითელი, მხოლოდ ერთხელ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ დააჭირეთ და ეს არხი იქნება თქვენი არხიც. მაშ, ასე ჩემო მეგობრებო, განარა მოვიმოქმედე ისეთი, რომ ჩემმა Dendrobium nobile თეთრმა აპოლონმა გადაწყვიტა ყვავილობა. როგორც მიხვდით გარეთ, წვიმიანი ამინდია და მეც დავამთხვიე Dendrobiumis მორწყვა და მოდით პირველად მორწყვაზე გავამახვილებ ყურადღებას, რადგან ჩვენ უკვე ვიცით, რომ ორქიდეის მორწყვა განსაკუთრებული ხელოვნება. ეს არ არის რთული, მაგრამ რაღაც ყურადღება, რაღაც მომენტებზე ყურადღება უნდა გავამახვილოთ. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, Dendrobiumis გრუნტი უნდა იყოს ოდნავ ტენიანი, მაგრამ არავითარ შემთხვევაში სველი. მე ამ Dendrobiums ვასხურებ ფოთლებსაც და ვცდილობდი, რომ მთელი ამ ხნის მანძილზე, რაც ეს მცენარე ჩემთან არის, არ მომერწყა ზომაზე მეტად, იმიტომ რომ თუ Dendrobiums და nobile-ს მათ შორის ხშირად ვრწყავს და არ ვაშრობთ, მაშინ აი ამ ღეროებზე, თავის ძველ ღეროებზე, დაიწყებს შვილიკოების, ეგრეთ წოდებული კეიკების გამოტანას და დაეზარება ყვავილობა. ხოლო თუ ასე თუ ისე მორწყვის რეჟიმს ვაკონტროლებთ, მშრალად ვინახავთ ხოლმე და მორწყვებს შორის გრუნტი შრება, ისე რომ ხელითაც და ჯოხითაც აღქმადია, რომ გრუნტი მშრალია, მაშინ Dendrobiums იწყებს შვილიკოების გამოტანას ძირიდან. ეხლა ამ Dendrobiums ერთი აქვს თავისი ახალი, რომელიც ჩემთან გაიზარდა, აი ეს შვილიკო, და ყვავილებს იკეთებს უბრალოდ ახალ შვილიკოებზე. ასე რომ მნიშვნელოვანი თემა, რაც არის Dendrobium nobile შემთხვევაში, მორწყვა. არ მორწყათ ზომაზე მეტად. არავითარ შემთხვევაში ზომაზე მეტად ვაკონტროლოთ. მე რა რომ ზაფხულის ცხელი სეზონია, მე რა რომ შრალი სეზონია, ჯობია რომ ჰაერი იყოს უფრო ტენიანი და მორწყვა შეძლებს და გვარად ვაკონტროლოთ და მოახერხოთ ისე რომ გრუნტი გაშრეს. რაც შეეხება ტენიანობის დაჭერას, ეხლა თქვენ ხედავთ რომ აი ჩემი ორქიდეა ესეთ კაშპოშია. როდესაც მე ამ გრუნტს ვწყავ, ვაშხაპუნებ ხოლმე წყალს, პირდაპირ დასხმას დიდი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ მთელი წყალი ჩაიღრება კაშპოში. ცდილობ ხოლმე რომ ესე მიუშხაპუნო, ეხლა თქვენთან ერთად გავაკეთებ ამ ყველაფერს და კაშპოში გროვდება წყალი, რომელსაც მე როგორც წესი ვტოვებ. და რატომ? იმიტომ რომ ქვემოდან ამოორთქლილი წყალი საშუალებას იძლევა, რომ აი აქ მცენარის გარშემო გარკვეული ტენიანობა წარმოიშვას და ეს Dendrobiums-ისთვის კარგია. აი ახლა ზუსტად თქვენთან ერთად გავაკეთებ ამ პროცედურას. აი მეშინია შევასხურო ფოთლებსაც და ვცდილობ რომ ისე მოორწყა, რომ დაბლა დაგროვდეს წყალი, რომ შემდეგ ეს აუთქლებული წყალი წაადგეს ჩემს ორქიდეას ტენიანობის შესაქმნელად. ეს პირველი რაც შეეხება მორწყვას. აქვე მოდით ყურადღებას გავამახვილებ ორქიდეას კვებაზე, რადგან კვებაც მათ შორის მორწყვის ერთ-ერთი სახეობა, რადგან სასუქების და ვიტამინების თუ სტიმულატორების უმეტესობა უნდა გაიხსნას წყალში. თქვენ იმედია გაქვთ ნანახი ჩემი ვიდეოები, როგორ კვება მე ჩემს სხვა ორქიდეებს, განსაკუთრებულს ნობილეს არაფერს უკეთებ, ზუსტად ისევე ქცევი როგორც ჩემს სხვა ორქიდეებს. ანუ ვცდილობ რომ მორწყვა და კვება
იქნება სასუქი, იქნება სტიმულატორი თუ ასე შემდეგ. ერთმანეთთან ჩავანაცვლო, ისე რომ ამ პროცედურებს შორის დავიცვა გარკვეული დისტანცია, მორწყვა, კვება, მორწყვა, კვება და ასე შემდეგ. დავიცვა დისტანცია და გრუნტი გამოშრეს. კიდე ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რა თქმა უნდა, არის განათება. ამაზე შევჩერდები მოკლედ, იმიტომ რომ განათების შესახებ ვიდეოებში ვისაუბრე, სადაც პირველად დენდრობიუმებზე გავამახვილე ყურადღება. სჭირდება ნათელი ადგილი, გაფანტული სინათლე. კარგია დილისა და საღამოს არამცხუნვარე გრილი, სითბო, თბილი მზე, მაგრამ არავითარ შემთხვევაში პირდაპირ მზის სხივები, რადგან ეს გამოიწვევს ორქიდეის დამწრობას და გაფუჭებას. მეგობრებო, ჩვენ ვიცით რა ცხელი და გაუსაძლისი ზაფხული გვაქვს ზოგადად საქართველოში და განსაკუთრებით თბილისში და ვემზადები ხოლმე ამ ზაფხულისათვის და რა თქმა უნდა მოვამზადე ჩემი დენდრობიუმიც. და როგორ ვიქცეოდი დენდრობიუმის თაობაზე, უკვე არსებობს ვიდეო, როგორც თქვი და ზუსტად იგივეს ვაკეთებდი სხვა ჩემს ორქიდეებთან დაკავშირებით. და მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთ ძალიან ძალიან ცხელ დღეს, უფრო სწორად მთელი კვირა იყო უცხელესი და უხვატესი დღეების ციკლი, მე მომეჩვენა, რომ ჩემი დენდრობიუმი ფუჭდება და სასწრაფოდ ამოვიღე ქოთნიდან და გადავრგე. ამიტომ არის, რომ ჩემი დენდრობიუმი აღარ არის იმ გრუნტში. აი უკვე ახალი გრუნტი. ესე იგი, რომ მომეჩვენა, რომ ფოთლები, უბრალოდ ფესვები მოეხარ შემდრო, ძალიან ცხენოდა, თუმცა არ მოუწყენია ორქიდეას, მაინც გადავწყვიტე, რომ გადამერგა. ეს იყო ცრუ განგაში, ყველაფერი იყო კარგად და არ ვიცი ამის სიმადლე წყალობა თუ არა, ის რომ დღეს ეს ვაჟბატონი ყვავილობას აპირებს, მაგრამ გრუნტი შევუცვალე. რა გავაკეთე? რა თქმა უნდა, ფესვები გავრეცხე, გავაშრე, დავამუშავე ფუნგიციდით, იმიტომ რომ როცა მე ყვავილი ამომაქვს გრუნტიდან, სჭირდება, არ სჭირდება, მაინც ვამუშავე ფუნგიციდით, ძალიან სუსტი ხსნარი გავაკეთე და შემდეგ შეუცვალე გრუნტი. ის ტორფი გავურიე ასეთ პატარა წვრილ ფრაქცია ხის ფიჭვის ქერქში და ძალიან ცოტა პერლიტი. ანუ აქა გვაქვს ახლა ჩვენ ტორფი, რომელშიც იჭდა ორქიდეა, ხის ქერქი და ძალიან ცოტა პერლიტი და როგორც ხედავთ, ნუ გადასარევად გრძნობს თავს. მოკლედ, ცხელი ზაფხული გადავიტანეთ. ცრუ განგაში იყო ცრუ, არ იყო ორქიდეის ფესვები გაფუჭებული, მაგრამ ფაქტია, რომ მე შუა ზაფხულში, მაშინ როცა ლამის 40 გრადუსამდე არტყა ტემპერატურამ, სახშიც კი მომეჩვენა, რომ მცენარე გაფუჭდა. თუ თქვენ გაქვთ კონდიციონერი, ეს პრობლემები არ გექნებათ, მაგრამ გექნებათ სხვა პრობლემა. მცენარეებს არ უყვართ კონდიციონერი და უმეტეს შემთხვევაში ზაფხულში გაფუჭება ზუსტად ცივი ჰაერის ნაკადები იწვევს ხოლმე. ასე რომ დააკვირდით ჩემო მეგობრებო და ფრთხილად კონდიციონერთან და ფრთხილად მაშინაც კი, როცა კონდიციონერი არ გვაქვს. ხლა კი მინდა გაგიმხილოთ ჩემი აზრით ძირითადი მიზეზი, რამაც გამოიწვია ამ დენდრობიუმის ყვავილობა და მგონია, რომ ზუსტად ამის გამო მოხდა, რომ ჩემი მცენარე დღეს აი ესეთ ფორმაშია. მოკლედ, მეგობრებო, როგორც კი ტემპერატურამ დაიწია და საგრძნობი გახდა დღისა და ღამის ტემპერატურების სხვაობა და დღისით უფრო გრილოდა გარეთ ვიდრე შენობაში და ღამით, რა თქმა უნდა, ტემპერატურა იყო უფრო დაბლა, ჩემი დენდრობიუმ ნობილე გავამწესე აივანზე. და აივანზე გადგმის შემდეგ ასე ერთ კვირაში დავაფიქსირე, რომ აი ეს ღერო გამსხვილდა. ასე მედგა დაახლოებით თვე ან თვენახევარი, ვიდრე არ დაეცემოდა ტემპერატურა, სტაბილურად არ დაეცემოდა ტემპერატურა 10 გრადუსის ქვემოთ ღამე. ესე იგი, თქვათ, რომ თვე ნახევარი ეს დენდრობიუმი იდგა გარეთ, ვაგრძელებდი ჩვეულებრივ მოვლას, არანაირი პროგრესი, არც რეგრესი არ ემჩნეოდა, გარდა იმისა, რომ დაყარა ფოთლები და დენდრობიუმებისთვის და დენდრობიუმ ნობილესათვის ფოთლების დაყრა ჩვეულებრივი, აბსოლუტურად ჩვეულებრივი მოვლენა, ამან არ უნდა გაგვაკვიროს. მე შევამჩნიე, რომ აი ამ საყვავილე, უბრალოდ აი ამ ღერომ დაიწყო გამსხვილება. შემდეგ უკვე, როდესაც ღამე ტემპერატურა ჩამოვიდა დაბლა და უკვე ჩამოცდა 10-8 და 6 გრადუსიან, პლუს 6 გრადუსიან ნიშნულსაც კი, ეს მცენარე შემოვდგი სახლში,
ოთახში რომელიც არ თბება და დავდგი ფანჯრის რაფაზე. და ძალიან მალე, ძალიან ძალიან მალე და შევამჩნიე რომ ამ ორქიდეამ გამოიტანა პატარა მუწუკებივით. თუმცა ეს წარმონაქმნები აი დაახლოებით ესეთი, ეს ძველ ბულბაზეა. მე ამიტომ ვიძახი დაახლოებით ესეთი, იმიტომ რომ არ ვარ დარწმუნებული რომ ეს არის საყვავილე, რადგან ძველ ბულბაზეა. დაახლოებით ესეთი წარმონაქმნები გაიკეთა ერთი კვირის შემდეგ. არ შემიცვლია მდებარეობა, არც მოვლის პირობები შემიცვლია, ვუვლიდი როგორც ჩვეულებრივად, ვაშობდი გრუნტს, ვწყავდი, კაშბოში მედგა წყალი და სამი კვირის შემდეგ უკვე რომ დავწმუნდი რომ ეს ნამდვილად საყვავილეებია და არა კეიკები, ვწერ ვიდეოს. ასე რომ ჩემო მეგობრებო, დენდრობიუმ ნობილეს მოუხდა გარეთ გადგმა ტემპერატურის მკვეთრი მერყეობის შეგრძნება და ეს მისთვის სასარგებლო აღმოჩნდა და შემდეგ უკვე რომ შემოვიტანე ოდნავ თბილ გარემოში დაიწყო საყვავილეების გამოტანა. ჩემო მეგობრებო, ძალიან რთული იქნება ამ გამოცდილების განზოგადოება, მაგრამ მე მაინც გავკადნიერდები, გავთამამდები და გირჩევთ, რადგან ვიცი რამოდენიმე ადამიანი, ვინც გამოიმეორა ეს გამოცდილება და დენდრობიუმ ნობილე განათავსა უფრო გრილ ადგილზე და ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ დამიწეროთ კომენტარები აქ YouTube-ზე, ვიდეოს ქვეშ ან Facebook-ზე, რომ შემდეგ უკვე თამამად მივცეთ რჩევას სხვა უფრო ნაკლებად გამოცდილ ორქიდეომანებს. ესე იგი დენდრობიუმ ნობილეს წაადგა უფრო გრილ გარემოში განთავსება, სადაც დღისა და ღამის ტემპერატურის სხვაობა, ცვალებადობა საგრძნობია და ღამის ტემპერატურა არ ვარდება 10 გრადუსიანი ნიშნულის ქვემოთ. და თუ თქვენი დენდრობიუმები არაფერს აპირებენ, შეეცადეთ შეუქმნათ მსგავსი გარემო, აკვირდით თუ დაიწყო ღე რომ გამსხვილება და შემდეგ აი ესეთი პატარა მუჭუკები გაუჩნდა, როგორც გაჩვენეთ წინა კადრში. ეს შეიძლება იმას ნიშნავდეს, რომ დენდრობიუმი აპირებს ყვავილობას. თქვენ თვითონ განსაჯეთ, ჩემო მეგობრებო, ძალიან ბევრი რამ დამოკიდებულია იმ გარემოზე, რომელიც არსებობს თქვენი საცხოვრებელი სახლის პირობებში. ასე რომ, მომავალი ვიდეო ალბათ იქნება მალე, როგორც კი ჩემი აპოლონი გაიკეთებს პირველ ყვავილს, ჩავწერ. თქვენც არ დაგავიწყდეთ ამარხის გამოწერა ქვედა მარჯვენა კუთხეში, თუ წითელია სიტყვა, დააჭირეთ მხოლოდ ერთხელ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ. თუ დაჭერილია, ესე იგი ეს არხი უკვე თქვენია. და რა თქმა უნდა, დენდრობიუმების შესახებ არსებობს ქართულ ენაზე მასალა, ძალიან კარგ ქართულენოვან საიტზე ყვავილებიჯი და ლინკებს ამ მასალების შესახებ თქვენ ნახავთ ვიდეოს ქვეშ აღწერილობაში. ასე რომ, დროებით, ჩემო მეგობრებო და ორქიდეომანებო.